დაბერდნი და მოუხშირეს რაღაც დარდებს. ყველაფერზე ბავშვები ვით უწუნებენ. იქნებ უნდათ ყურადღება უფრო მეტი, იქნებ დარდებს სულ ყოველწამს უყურებენ. თითქოს თეთრი მათი თმების ოქროს წამი, დაიკარგა იმ წარსულის ძველ თაროდან. იქნებ წამი დაუბრუნოთ სიფაქიზე, იქნებ ის დრო გავახსენოთ სულის ლოცვად. ნატვრის ხესთან სულ რომ იდგნენ მობუზულნი, და ხომ მაშინ ჩვენს თითქნაგულს იფიცებდნენ. ოღონდ ერთი წამითაც კი ეჭვის თვალით უჩვენოდაც თავსაც კი არ იცოცხლებდნენ. ეხლა კი რა, ვერცხლის ფერთმის შეპარული, უფრო მეტი დარდი დაქრის მათ ვენებში. წავიყვანე ეს მშობელი დარდმოსული და დავტოვე სამკვიდროი მოკლებულში. და არც მაშინ არ ელევა ჩემზე ფიქრში, დრო და წამი თარანებებს მოსვენება, და რომ ფიქრობს უფრო მეტად, ვაი ვიშით, რომ ხარ შვილი, რომ ყავს დედა გავიწყდება. შეინახე როგორადაც არ დაგჭირდეს, რომ მის ვენებს და მის ნაზგულს არაევნოს. შეინახე ისევ შენი სიყვარულის, რომ ეულად არ მოვაკლო ის სამკვიდრო.